კორონავირუსი არის უხილავი ვირუსი, რომელიც სხვა ვირუსებთან შედარებით ძალიან ძლიერია და ადვილი გადასატანი არაა. კორონავირუსი არის ვირუსი, რომელიც ადამიანები სახლიდან ვეღარ გამოდიან. ბევრი ხალხი იყო, გამოდიოდით და ეხლა აღარავინ დადის და ვეღარ ვერთობი. კორონავირუსი ჩემი აზრით ძალიან ცუდი ვირუსია, რადგან სკოლებში ვეღარ დავდივართ და იმედია მალე გამოიგონებენ ვაქცინას, რომ სკოლებში დავრუნდეთ. ჩემი აზრით არის მრგვალი და რაღაც ხაზებია, ამობერილები. მთელი დღე სახლში ვერ გადივარ გარეთ და სახლში ხოლმე ხან ტელეფონი მაქვს. ამ კორონავირუსის გამო უკვე ფოკუსებით ვისწავლე კარტები და ვაკეთებ ხოლმე. ადამიანის რო შეყრება ავად იქნება, კიდევ სიცხეს აუწევს. ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ, რომ კორონავირუსი არ შეგხვდეს, კატო? უნდა მოვკლათ. ხელები უნდა დავიბანოთ ხშირად და პირბადეები ვატაროთ. ბაქტერია, რომელიც არის ცოტა სახიფათო, აშინებს ადამიანებს. ონლაინ სწავლაზე გადადიან ბავშვები. ზოგი ადამიანი ცუდად იტანს, ზოგი კარგად. ადამიანებს რო შეხვდეს, იქნებ მოკვდებიან, იქნებ ავად გახდებიან. ჩემი აზრით კორონავირუსი ძალიან ცუდი ვირუსია, რადგან სწორედ კორონავირუსის გამო, რომ მე სკოლაში ვეღარ დავდივარ, ვეღარ ჩემ მეგობრებს ვეხუტები და აღარავისთან აღარ მაქვს კავშირი. ძირითადი თემები რაზე ლაპარაკობთ ხოლმე მეგობრებთან, რაზე საუბრობთ დღეს? როდის დამთავრდება ეს ვირუსი, რომ ისევ შევხვდეთ?